ვა. შენ გაგიმარჯვებს. მოღალატეა ხო, იმალებოდა ეს. დედა, ეს გაფუჭებული ეს არა კაცი, ეს არ ვიცი სად აგდი ეგ დამპალი. მაგის ფოტო მე სად ვარ და ის რო ხო თბილისში ვარ, დინამოს სტადიონზე დაახლოებით აი იქა ვარ. მე წამართვეს ყველაფერი აბსოლუტურად ნაციონალებმა. ყველაფერი წამართვეს, მიწა, სულ ყველაფერი რაც მქონდა თავდაცვის სამინისტრო და ყველაფერი ბინები წამართვეს, ახალ აი ეს ხალხია შესული შეთრეული ბინაში და რა ვიცი რა. აბსოლუტურად არაფერს არ აკეთებს. ლოგინდა რა ტყიპი. მერე მაგას ვამბობ, ახლა ეს ევრაზიული არჩევანია, ეს აჩიკოს იცნობ შენ? მართლა? ხო, კაი ბიჭია, კაი ახალგაზრდაა, ხო? დაიწყონ მე და მეც მიძახიან კრემლის აგენტს, მაგრამ ისი აგენტი ვარ ცუძმა ხარ ერთი, მე ვამბობ სიმართლეს. რა? აბა რა, კაცო, მოიცა ერთი რა. ნახე შენ კრემლში ჩასული. კი, მაგენი არიან, აბა რა, ხო, მართალი ხარ შენ. არა, ჟურნალისტებს აინტერესებს, სხვათა შორის აქ რუსები არიან თურმე, აქ, ჩვენთან თბილისში. ხო და ხო და გაიკიდნენ ესენი ეს ნაციონალები რუსებს. ზოგს მანქანაში შეუხვდნენ, რა ვიცი, რები გააკეთეს, ხო და არ ვიცი, აი ვიღაცები დადიან როგორც ტურისტების სახე. აბუ უიმე დედა, მაგი რა მაგი რა მყავდა დავიწყებული ეგ დამპალი ტარიელა ეგ. მაგან გადაჭამა მთელი ის კომისარი რო იყო, ტუტუცი ეგა ეგ მაგან ხო იცი კაი, არ გსვენია ზაზა რაზეა საუბარი, უბრალოდ ახლა მომისმინე ზაზა, როგორც ჩემი ძმა რა, მე ძალიან გაფასებ, ძალიან მიყვარხარ. პროსტო კიტოვანი არაფერი არა შენ იცი გამიგე? ხო მიხსნი რას ვამბობ და ამიტომ მე არ ვეხე. ხო და არ ვეხები მაგას, კაი, მაგას არ ვახსენებ. ხო მიხვდი ახლა შენ? ხო. რა ფერ არა აქვს ბიჭო. არ მი კაი, არ გადამჯეო. ხო. დედა ამათ მოიცა ამ მათმა არ.